სახელით მამისად და ძისათა და სულისა წმინდისად. ამინ. ერთი პრობლემა არის, როდესაც ქრისტიანები წმინდა წერილთან არ ურთიერთობენ და თუ ეს ურთიერთობა არ არის ყოველდღიური. ეს საერთოდ გაუგებარი მდგომარეობაა ქრისტიანისათვის. ხას ამას იმიტო უსვავთ მუდმივად, რომ მუდამ ხვდებიან ადამიანები, რომლებიც წლებით სულიერად ცხოვრობენ და სახარებასთან ურთიერთობა არ აქვთ. და ეს აბსოლუტურად გაუგებარი რაღაცაა. ლოგიკურადაც თუ დაფიქრდეთ, აბსოლუტურად გაუგებარი რამე. არ ზდიდე შენ თავს იმ მიმართულებით, რომ კონდეს მოთხოვნილება ყოველდღე მოусმინო ღმერთს, რომელსაც თითქოს ეძებ, რომლისათვისაც თითქოს შენ მოხდი ეკლესიაში. და ამ დროს ღმერთი არა რაციონალურად, არამედ საიდუმლოებრივად გესაუბრება წმინდა წერილიდან. საიდუმლოებრივად არა რაციონალურად და საიდუმლოებრივად იმიტომ კი არა, რომ რაციონალიზმი სრულად გამოირიცხება, არ. უპირატესად საიდუმლოებრივად ხდება ეს საუბარი, იმიტომ რომ წმინდა წერილიდან უფალი რომ რაციონალურად მხარ, მხოლოდ რაციონალურად რომ გესაუბრებოდეს, ну, რამდე ხანში პატარა წიგნია და ამოწურა, 23 პატარა წიგნია. ახალი აღთქმის კოდექსი. ამოწურა, გეცოდინება რა წერია, ზეპირად დაიმახსოვრებ და დამთავრდ. მაგრამ არა, ის საიდუმლოებრივად გესაუბრება, ანუ მადლის მიერ. ამიტომ ვისაც გამოცდილება აქვს, მან იცის, რომ ათეული წლები გავა და მას არათუ ვერ ამოწურავ, რაც დრო გადის, უფრო და უფრო სიღრმისეულად იხსნება ის შენთვის და ჭეშმარიტად ღმერთი გესაუბრება წმინდა წერილიდან. მოგონთ, კიდევ ვიმეორებ, გაუგებარია, რომ ადამიანი, რომელიც ეკლესიაში მოსულია იმისათვის, რომ უფალი ეძებოს და ღმერთთან იყოს მარადისობაში და არ ქონდეს მოთხოვნილება ყოველდღე მას უსმინოს. ჩვენში ეს თვისება, ეს მოთხოვნილება თავიდან შეიძლება არ იყოს. უпросторед არც იქნება. ჩვენში თავიდან არის მოთხოვნილება არაფრის, უბრალოდ რწმენა გვეძლება დაუმსახურებლად. აი მოგვეცა რწმენა და მორჩა. აი მერე უკვე ამ რწმენას რას უზავ, ეს უკვე ჩვენზეა დამოკიდებული. ხო და ამიტომ ამბობ, რომ ჩვენ უნდა აღვზარდოთ ჩვენში ადამიანი, რომელსაც ექნება მოთხოვნილება ყოველდღიურად უსმინოს უფალს. ეს მოთხოვნილება სხვანაირადაც შეიძლება გამოიხატოს. აქ ჯერ შეიძლება ერთგვარი საჭიროებას იგრძნობოდეს რაღაც. მაგრამ მეორეს ხი და მაგრამ უფრო სწორად თავი ის არის, რომ ეს საბოლოო ჯამში გადაიზრდება სიყვარულში. ჩვენ უნდა გვიყვარდეს იესო ქრისტე. ჩვენ უნდა გვიყვარდეს. თუ სიყვარული არ არის უფლისადმი, მაშინ ჩვენ ქრისტიანები არა ვართ. მაგრამ რა თქმა უნდა, სიყვარული მწერვალია ღმერთთან ურთიერთობის. ძალიან ბევრი გზა გვაქვს ჩვენ გასავლელი სანამაქამდე მივალ. მაგრამ ეს ერთი პრობლემა, რომ ადამიანებს არ აქვთ არ კითხულობენ, მოდი ასე ვთქვათ, მოთხოვნილება არ გვაქვს, მაგრამ უნდა ვაიძულოთ საკუთარი თავი, იმიტომ რომ უნდა გვესმოდეს, რომ ღმერთი გვასაუბრება. ამის გამოცდილება უკვე უნდა გვქონდეს ჩვენ. ვინც ყოველ შემთხვევაში წლებია ეკლესიურად ცხოვრობს. მაგრამ არის მეორე პრობლემა. ჩვენ შეიძლება ვკითხულობდეთ, მაგრამ რაც შიგნით წერია, ის ჩვენ ცხოვრებაში არ რეალიზდებოდეს. არ რეალიზდებოდეს არაუბრალოდ იმ გაგებით, რომ ახლა მტრის სიყვარული ვიცი, რომ საჭიროა, მაგრამ არ შემილია და რა გავაკეთო. არამედ უფრო სიღრმისეულად, ანუ არ საქმის დონეზე კი არა, აი საქმის დონეზე რომ ვერაკეთებ, ეგ სხვა არის კიდე. ვერაკეთებ საქმის დონეზე, მაგრამ გინდა რომ გააკეთო და ნანობ. და უფალი იწირავს ამ სინანულს. არამედ არსობრივად შინაგანად რომ შეუთავსებელია. შეუთავსებელი როგორ არ არის? მაგრამ შინაგანი წინააღმდეგობა რო არსებობს იმგვარი რომ საერთოდ ჩვენ ამ ცნობებს ვივიწყებთ, არ გვახსოვს. მრავალია ასეთი მცნება წმინდა წერილში. თავად უფლისაგან თუ მიცი მოციქულების პირით გაჟღერებული. მრავალი. ამიტომაც არის ხოლმე რომ
ხშირად აი გაუგებრობა სრული, როდესაც ადამიანები ხშირად სასულიერო პირებსაც ქონიათ ასეთი რამ, რომ კაცო ერის კაც მათი მცნება უნდა დაიცვა და საკმარისია. ეს აბსოლუტურად გაუგებარი რამ არის. ეს ერთი ათი მცნება ძველი აღთქმის ცნებებია და მას იუდეველიც იცავს და მუსულმანიც იცავს. ძველი აღთქმის ცნებებია, ანუ ბიბლიიდან ამოსდილი რელიგიები, რომლებიც არის ყველა იცავს. და ნუ თუ ღმერთი ადამიანად ჩვენ გვწამს, ღმერთი ადამიანად მოვიდა და ნუ თუ ათი მცნების მერე არაფერი არ მოგცა და არაფერი არ აგვაქვს შესასრულებელი? ამიტომ სრული გაუგებრობაა ეს, სულთა თეოლოგიური თვალსაზრისითაც. და მე ეს ნიშნავს იმას, რომ როცა ჩვენ ასეთ რამეს ვამბობთ, ან ასა გვგონია, ჩვენ ვივიწყებთ უამრავი მცნებას, რომელიც თვალსადახელშუა გვიქრება, გვეპარება. ერთ-ერთი ასეთი მცნება, ასეთი ცნებები მე მინდა გითხრა ძალიან ბევრია. უბრალოდ ეხლა ამის ჩამოთვლა, რომ დავიწყოთ ეს ჩვენი საუბრის დრო ამაში წავა. რამდენია ესეთი მცნება, რომელიც აუცილებლად სავალდებულოდ შესასრულებელია ჩვენთვის? თუ ქრისტიანობა გვინდა და თუ არ გვინდა, რომ ძველ აღთქმაში დავხშეთ. რომელიც თვალსადახელშუა გვიქრება, გვეპარება და ესე იკარგება ჩვენთვის. ერთ-ერთი ასეთი მცნება, დღევანდელი სახარების კონტექსტიდან გამომდინარე მინდა გითხრათ, ერთ-ერთი ასეთი მცნება არის პავლე მოციქულის მიერ გაჟღერებული: რა გაქვს, რაც არ მიგიღია, რაც არ არის მოცემული შენთვის. და თუ მიგიღია და მოცემულია, მაშინ რატომ გაიქად? მსგავსი ბევრი რამ არის წმინდა წერილში და მსგავსი დამოკიდებულება, თქვათ, ჩვენი თავისა და სამყაროსადმი ძალიან ბევრია ლოცვებში, რომელიც წმინდანების გულიდან ამოსული. აი მაგალითად მაკარი დიდის სიტყვები, ეს ხშირად გაგვიმეორებია, რომ ყოველას მეტნაკლებად ახსოვს: ღმერთო გამწმინდე მე ცოდვილი, რამე თუ არ მიქმნიეს კეთილი წინაშე შენს. ანუ ადამიანს თulis რომ არაფერი არ აქვს და თუ რამე აქვს, ყველაფერი მიღებული აქვს, და თუ მიღებული აქვს, მაშინ რითი იქადი? ეს მცნება დავიწყებული რომ არის, აქედან გამომდინარე ვღებულობთ უამრავ ცუდ ნაყოფს და მათ შორის მზაობრობას, ანუ ასიამაყეს ყოფით ურთიერთობებში გამოვლენილს, ამპარტავნებას, პატივმოყვარეობას, მიუღებლობას სხვა ადამიანისა, მიუტევლობას, რო ადამიანს არ მიუტევებ, შურიზიების სურვილს, საკუთარი სიმართლით ცხოვრებას, ღვთის სიმართლის საწინააღმდეგოდ, ზოგადად ეგოიზმს, ანგარებას, შურს. ეს ყველაფერი აქედან გამომდინარეა. იმიტომ რომ ჩვენ სულ გონია, რომ ის რაც გვაქვს ჩვენია, სიცოცხლეც ჩვენია, ჩვენი უნარებიც, უნარჩვევებიც, ნიჭიერებანიც, თუ რაიმე სიკეთე გაკეთებულა ჩვენი ხელით, ისიც ჩვენი გონია. ყველაფერი ეს ასე გონია ჩვენ. ამას შედეგად მოყვება ის, რომ ასე ჩვენ არცეთი არ ვამბობთ, მაგრამ ჩვენ სულ გონია ეს ქვეცნობიერში ზის და მუშაობს, რომ ღმერთი ჩვენთან ვალშია. ამდენამეს ვაკეთებთ, აბა როგორ უნდა იყოს? ჯერ მარტო მაგალთ ადამიანი მოვიდა 2 საათი, 2 საათ ნახევარი წირვაზე დგას. ეზიარება. პანამდე შეიძლება თუ მოშურნე ქრისტიანია, ღამის დიდი ნაწილი ლოცვაში გაატარა, რომ გული მოამზადოს. ეს ყველაფერი აუცილებლად გასაკეთებელია და ძალიან კარგია, თუ ჩვენ ვამზადებთ გულს უფალთან შესახვედრა, თუ ჩვენ იმას მივხვდით, რომ კბილებით ღმერთს ვერ ეზიარები, არამედ გულით უნდა ეზიარო. რო ჩვენ გვინდა რომ აქრო შემოვალთ, დაუტევოთ ყოველი ეს სოფელი რაც არის და მხოლოდ უფლისათვის, ეს 2 საათ ნახევარი უფლისათვის ვიყოთ. ეს ყველაფერი ძალიან კარგია. მაგრამ თუ ჩვენში არსებობს განცდა, რომ ჩვენ რაღაცა გავაკეთეთ ღვთის წინაშე, ამიტომ ჩვენ ასე არ ვამბობთ, კიდევ ვიმეორებ, ჩვენ ქრისტიანული კულტურაში ვიმყოფებით და ჩვენ ვიცით, რომ ესე არ უნდა ვთქვა. ამიტომ ასე არ ვამბობთ, მაგრამ ჩვენ შიგნით მაინც ის ვერაგი ჭია მაინც არსებობს, რომ აი რამდენ რამე საკეთებ და შენ ღირსი ხარ ყველაფრის სიკეთის. შენ ღირსი ხარ ცხონების, სასופელში მყოფობის.
მე რაკიდან გამომდინარე არის სხვების საჯულად ყოფნა. რომ აი ახლა ეს ამ ეს როგორ ეს როგორ ცხონდა, ეს ეს ვერ ცხონდება, გამორიცხულია. ეს მე აი ეს ხშირ შემთხვევაში როცა ჩვენ ადამიანებს ადამიანებისათვის განაჩენი გამოგვაქვს, ჩვენ მართ კანონიკური სამართლით, ხშირად არასწორად გაგებული კანონიკური სამართლით უწერთ გამოგვაქვს მისთვის მათთვის სასიკვდილო განაჩენი. აი გასაბჭოების პერიოდში რო ტროიკები რო იყო ესე ეძახდნენ სამეული ტყავის კურტკებში მაუზერებით და იქვე ძალიან სწრაფად რაღაცა პრობლემა იყო, იქვე დაждდებოდა ეს სამი კაცი, არც სასამართლო არაფერი. ეგრევე იტყო ეს სამი კაცი თუ იტყოდა რომ ეს დამნაშავე, ეგრევე დახვრეტავდნენ ერთ ადამიანს, ხუთ ადამიანს, თელ სამრევლოს თავის ღვლიანა ერთ სოფელს, არ ქონდა მნიშვნელობა. იტყოდნენ ესენი დამნაშავეები არიან, გამოუტანდნენ განაჩენს დახვრეტდნენ. განაჩენი განაჩაკო საკუთარი სიმართლე, სიმართლეში დარწმუნებული. ხო და ამიტომაც ჩვენ გამოგვაქვს ხშირად კანონიკური სამართლით, საეკლესიო კანონიკური სამართლით განაჩენი ადამიანისათვის და ვთვლით რომ დამთავრდა. პირდაპირ ვამბობთ ხოლმე რომ ესეთები ჯოჯოხეთში მიდიან. ეს ყველაფერი საიდან ჩდება? იქიდან ჩდება რომ ის რაც მე მაქვს, ანუ კანონიკურ სამართლის ჩარჩოებში და ნორმებში ვზივარ, ზნეობრივ ნორმებს ვიცავ, ღვაწლი მაქვს, ლოცვა მაქვს, ევქარისტიული ცხოვრება მაქვს, რა ვიცი, აი რავი, რაც უნდა მქონ წმინდა წერილს ვკითხულობ, ღვთისმეტყველებას ვწავლობ, აბა ხა ისე ხო არ ვიქნები ესენი რო არიან, რაც წმინდა წერილი არიციან, არც ღვთისმეტყველებაზე წარმოდგენა არ აქვთ, არც ღამე არ ლოცულობენ, არც არაფერს არ აკეთებენ რა, უბრალოდ რაღაცა ისეთები არიან რა. გულგრილები ესე ხედავდნენ. ის ყველაფერი, რაც ჩამოუთვალე ახლა ბოლოს, გულგრილობა, ერთი სიტყვით როგორი, ეს ყველაფერი საშინელება და ძალიან ცუდია. მაგრამ მიუხედავად ამისა, მე ეს გულგრილობა უნდა თქვა, რომ არ ვარგა, ცუდია, ულოცველობა ცუდია, არევქარისტიული ცხოვრება ცუდია. რაში შემდეგ ეს ყველაფერი ძალიან ცუ, უზნეო ცხოვრება ცუდია, კანონიკის დარღვევა ცუდია, მაგრამ ეს არ მაძლევს უფლებას ადამიანს განაჩენი გამოუტანო. იმიტომ რომ მე როგორც კი განაჩენი გამომაქვს ადამიანისათვის, ეს განკითხვა, ეს საჯულად ყოფნა. აი აქ არის ჩასაფრებული ბოროტი. განაჩენის გამომტანი ვინ არის? განაჩენის გამომტანი ადამიანი ან საჯულია, ან საჯულის იმგვარი ხელქვეითია, რომელმაც ეს განაჩენის ზღვარი გადალახა. გახსოვთ, უფალი რეუნება მოციქულებს, რომ თქვენ დაასხდებით, რომ გაასაჯოთ 12 ტომი ისრაელისა, ეგ სიმბოლური რიცხვებია. და ასევე წმინდა წერილიდან ჩვენ ვიცით, რომ არის ცით, რომ წმინდანები განეკითხავენ, ანუ განჟია სოფელს. ანუ ჩვენ უკვე წითელ ხას იქითავართ გადასულები, ანუ მარადისობაში ვართ გადასული, უფლის საყდრის გვერდზე ვზივართ. როგორც ღვთის შვილნი, როგორც მადლით ღმერთნი, თანაღმერთნი, ეს არის ხო ცხონება, ეს მადლით ღმერთნი უნდა გავხდეთ, ღვთის შვილი უნდა გავხდეთ. და უკვე ესეთები ვართ, უკვე შესაბამისად ჩვენ გვაქვს ქრისტეს მიერი სრული სიმდაბლე, შესაბამისად ჩვენ გვაქვს ქრისტეს მიერი სიყვარული ადამიანისა და უკვე შესაბამისად ჩვენ გვაქვს ძალაუფლება, აქედან გამომდინარე, რომ გვაქვს სიმდაბლე და სიყვარული ქრისტეს მიერი, ანუ ჩვენ უკვე ვგავართ ქრისტეს ბოლომდე, ისი დატანაც ადამიანს შეუძლია, უკვე ცხონებულნი ვართ და აქედან გამომდინარე, არაფერი მიკერძოებულობა ჩვენში არ არის, ვნება ჩვენში არ არის, მისხანება ჩვენში არ არის, უსიყვარულობის ნასახი აღარ არის, ჩვენში თავად ქრისტე გიებს და უკვე ჩვენ გვაქვს ძალაუფლება სხვების განჯის. ანუ ადამიანი, რომელიც ხვისთვის განაჩენს გამოიტანს, კიდევ ვიმეორებ, მისი საქციელი შეიძლება არ მოვიწონოთ, მაგრამ განაჩენს როგორც კი გამოვიტანთ და განკითხვისულით აღვივსებით, ჩვენი პრობლემა იმაშია, რომ ჩვენ უკვე გვგონია, რომ უკვე მსაჯულები ვართ, უკვე ცხონებულები ვართ. რატომ გვგონია, რომ ჩვენ ცხონებულები ვართ? მიზეზი რა არის ამის? ამის მიზეზი არის ის, რომ ჩვენ რასაც ვაკეთებთ, გვგონია, რომ ეს საკმარისია ცხონებისთვის და ჩვენ ცხონებულნი ვართ. და მე აი აქედან, ასე რომ ამ მდგომარეობაში რო ვართ, იწყება ყველა ის უბედურება, რაც იწყება. მათ შორის ეკლესიაში, მათ შორის სამრევლო ცხოვრებაში. ყველაფერი აქედან გამომდინარე ხდება. ყველაფერი. თითოეული მათგანი ყველა დანარჩენის მსაჯულია. ეს ყველას გჭირს, მაგრამ ეს ხანდახან, ეს გზნობა და ეს მდგომარეობა გამოდის კონტროლიდან
და როცა ის კონტროლიდან გამოდის, გადადის სულიერ დაავადებამდე, გადადის შეიძლება ფსიქიურ აშლილობამდეც მივიდეს. როდესაც უკვე ყველას განეკითხავ, ყველას და მარტო შენახარ მართალი და უკვე შენთვის აღარ არსებობს არავინ. ავტორიტეტი ზოგადად ქრისტიანობაში ვამბობთ, რომ ავტორიტეტი არ არსებობს, ერთადერთი ავტორიტეტი არსებობს ეკლესიაში, ეს არის იესო ქრისტე. ეს დიდი გაგებით. ისე როგორც ერთადერთი მამა ყვავს და ერთადერთი წინამძღვარი ყვავს, ერთადერთი მოძღვარი ყვავს იესო ქრისტე. მაგრამ არსებობს ამ ღირებულებების კნინობითი გაგება. მამისაც, წინამძღვრისაც, მოძღვრისაც ყველაფერს ერთ კნინობითი გაგება არსებობს, რა თქმა უნდა. და ავტორიტეტისაც. შესაბამისად, როცა ადამიანი ამ კნინობითი გაგებას იცილებს საერთო და არაკაცო ჩემთვის ავტორიტეტი არ არის, ჩემთვის ამ დროს ავტორი მხოლოდ და მხოლოდ იესო ქრისტე ავტორიტეტი, ასე დროს ადამიანი სექტანტს ემსგავსება, რომელიც ამბობს, რომ არა მამა არავის არ უნდა უწოდო, მამას მარტო მამა მარტო ღმერთს უნდა უწოდო და ამ დროს საკუთარ ოჯახში საკუთარ ხორცილ მამას უწოდებს და ავიწყდება, რომ სულიერ მამა ხშირად ხორცილ მამაზე მეტიც არის, იმიტომ რომ ამ სულიერად ქშობაშია. ეხლა კი არ ვადრია მამებს, უბრალოდ თუ ხორციელ მამას მამას უწოდებ, რატო არ შეიძლება სულიერ მამას, რომელმაც სულიერად ქშობა, მამა უწოდო. რა პრობლემაა? მითუმეტეს როცა წმინდა წერილი ამაზე გესაუბრება, პავლე მოციქული რამდენს გესაუბრება, მაგრამ არა. იმიტომ რომ ეს სექტანტურ ამპარტავნებას ახასიათებს როგორც ასეთი. იმიტომ რომ ისინი არ ცნობენ ავტორიტეტებს, იმიტომ რომ მან რო ვიღაცას მამა ეს რო მიიღოს, რომ მამა შეიძლება დაუძახო. მაშინ რატო არ უნდა უწოდო მამა ოქროპირს? ბასილი დიც, გრიგოლ ღვთისმეტყველს, სვიმონ ახალ ღვთისმეტყველს, გნებავთ იოსებ ისიქას, გრიგოლ ხანძთელს, რატომ არ უნდა უწოდო მამა? გრიგოლ ხანძთელს რატომ არ უნდა უწოდო მამა, რომელმაც მთელი ქართველი ერიშვა ქრისტეში? როგორ შეიძლება, რომ მას მამა არ უწოდო? ხედავთ უკვე და მიდიხარ, თუ შენ მამას უწოდო, თუ ამას დაუშვებ, მიდიხარ, უნდა აღიარო მთელი ეკლესია, მთელი წმინდანები უნდა აღიარო და მართმადებელი უნდა იყო და ამ პარტაუნებას და სიამაყეს ამის დაშვება როგორ შეუძლია? ყველანი ცდებოდნენ თურმე, სექტანტური ხედვა ასეთია. გრიგოლ ხანძთელი ცდებოდა, სვიმონ ახალი ღვთისმეტყველი ცდებოდა, წმინდა ნიკოლოზი ცდებოდა, გრიგოლ ღვთისმეტყველი ცდებოდა, ბასილ დიდი ოქროპირი ცდებოდა, პირველი მეორე საუკუნეს აპოლოგეტები, რომლებიც კვდებოდნენ ქრისტესათვის, ყველა ცდებოდა. აი შენ მართალი ხარ. ხედავთ რა მწვერვალია, მწვერვალი ამ პარტაუნების, საშინელება, საშინელებაა ეს. მერე რა რო სახარებას კითხულობენ. მე რა რომ ესე იგი რაღაცა დონეზე თეოლოგია იციან. მოპარულია ეს ყველაფერი. ყოლა წმინდა სამების დოგმას აღიარებდნენ, სადაც წმინდანების სისხლია ჩაქცეული იმისათვის, რომ ყოლა წმინდა სამების დოგმატი ჩვენამდე მოსულიყო, სისხლია ჩაქცეული. ახალი აღთქმის კოდექს აღიარებენ იმ 27 წიგნს, რომლის დადასტურებაშიც, რომ ეს არის ღვთისმსულიერი და დანარჩენი ცრუ ყველა სახარება და ყველა მოციქულთა წერილები ცრუ არის, სისხლია ჩაქცეული. ამებს ყველაფერს იღებენ, ითავისებენ და ვინ სისხლით დაღვარა, პირდაპირი გაგებითაც კი აი ამ ყველაფრის მოსაპოვებლად და შესანარჩუნებლად, იმიტომ რომ მთელი სამყარო აღმდგარი იყო ამ ყველაფრის წინააღმდეგ, იმათ უარყოფენ. ასე რომ სიამაყე საბოლოო ჯამში სრულ უგუნურობამდე მიდის. მაგრამ დაახლოებით მსგავსი რამ გვემართება, უფრო პატარა მასშტაბით ჩვენც. ჩვენც პატარა მასშტაბით იგივე გვემართება. თუნდაც მოძღვართან ურთიერთობაში, მღვდელთან ზოგადად ურთიერთობაში. რამდენი მაგალითი მაქვს ამის, როდესაც ადამიანი ეკლესიაში მოდის და მღვდლობის, მოდი ესე ვთქვა, საკრალურ მნიშვნელობას ვერ ხვდება. ვერ ხვდება, ვერაფრით ვერ ხვდება. ძალიან ხშირად ეს ემართებათ ადამიანებს სამწუხაროდ, მე მინდა ძალიან გვიხარია, როცა რომელიმე სექტიდან ადამიანი მოდის. მაგრამ ბოლომდე თუ არ დაიმდაბლა თავი, იმიტომ რომ სიმდაბლის გარეშე მართლმადიდებლობის შეცნობა შეუძლებელი, მართლმადიდებლობას ვერ შეიმეცნებ უბრალოდ ღვთისმეტყველების კითხვით და რომ მოგეწონება და აღთოვანდები და ლოგიკურად რომ მიხვდები და ლოგიკურადაც ხვდები, რომ მართლაც რა წეღამ თქვი, სამების დოქტრინა, წმინდა წერილის კოდექსი, ეს ყველაფერი ლოგიკურად რომ იმჯელო, რომ იტყვი, რომ რა თქმა უნდა ეხლა ხო ეგ არის მართლმადიდებლობა, ჭეშმარიტება, აბარა. მაგრამ ეს არ არის საკმარისი მართლმადიდებელი ლოგახდე. არსობრივად, თორემ ნომინალურად გახდები. სიმდაბლეა საჭირო, სიმდაბლე. და სიმდაბლე რო არ არის, ხშირად ჩანს ხოლმე, სწორედ აი აქ, როცა ადამიანი უცხო დენომინაციიდან შემოდის, ღვთისადმი დამოკიდებულება მას ყოველთვის აღიზიანებს. და ისევე როგორც აღიზიანებს, ვთქვათ, მაინც ბოლომდე აღიზიანებს ღვთისმშობლისადმი
დამოკიდებულება, ხატებისადმი დამოკიდებულება, ბოლომდე ვერ იღებს ამას. მაგრამ დავანებოთ ახლა თქვა ამ ადამიანებს თავი. შევხედოთ ისევ ჩვენ საკუთარ თავს. ოდესაც ჩვენში არ არსებობს არანაირი ავტორიტეტი. ეს იმიტომ ხდება, რომ ჩვენ რაც გვაგონია, რომ ჩვენია, ჩვენია. და რამდენამეს ვაკეთებ და ჩამოვთვალოთ ისევ, ხო ჩამოვთვალეთ, აღარ არის საჭირო. ადამიანი ყველაფერს ამას რო აკეთებს ეკლესიურ ცხოვრებაში. ადამიანს და ცოდებს, რომ პრინციპში აღარ ჩადის, აღარ სიგარეთს წევა, აღარც ნარკომანობს, აღარც იგინება, აღარც მრუშობს, აღარც ფურდობს. რა ვიცი, აქვს არის ის, მოკლედ, არაფერს აღარ აშავებს ადამიანი, აღარფერს აღარ აშავებს. მიაღწია ამას. ფათაშორის ამის მიღწევას ქრისტიანობას საერთოდ არ ჭირდება. რამდენი გონიერი ადამიანი, აი გონიერი, მიხვდა რომ არ უნდა ითამაშოს, არ უნდა იყოს ნარკომანი, სიგარეტი საერთოდ სისულელია, არ უნდა დათურეს. და ესე იგი, ხო რა, უნდა სანიმ წესიერი მოქალაქე უნდა იყოს და უფრო ბედნიერი იქნება, უფრო ბედნიერი იქნება. დაინტერესდეს ხელოვნებით, თქვა რაღაცა. უფრო ბედნიერ დიდხანს იცოცხლებს და შემდეგ. რა თუნა ამას ქრისტიანობა? ამას ელემენტარული ადამიანური გონიერება ჭირდება. ამას ქრისტიანობა საერთოდ არ ჭირდება. შენი ხორცის იმას ხორციელ ინტუიციას რომ მოусმინო, შენ ხორც რავნებს და რა არგებს და შენ ნერვულ სისტემას, ისიც საკმარისი. მაგრამ ჩვენამეთ თავი მოგწონს ქრისტიანებს, ეს არის ხოლმე ტრაგიკომიკული სიტუაცია. მაგრამ თქვა ადამიანი ყველაფერს ამას აკეთებს, ცოდვას აღარ ჩადის. მაგრამ აი ეს ხაფანგი დაგებულია, როცა ეს ყველაფერი გონია რომ ჯერ შენია და მიიკუთვნებ. და მე გონია რომ აი ამის გამო აი ადრე ესეთი არიყავი, ადრე მართლა ქვეფს ისროდი, ახლა გამოსწორდი, აი ამის გამო რაღაცა გეკუთვნის ღმერთისად. მამა ემილიანა სიმონა პეტრელი, აი ეს დიდებული, დიდებული წმინდანი, მე ასე ვიტყვი, როგორც იოსებ ბისიკასზე ვამბობდით. სანამ მოხდებოდა კანონიზაცია, რომ როგორც სოფროს სახაროვზე ვამბობდით, სანამ მოხდებოდა მისი კანონიზაცია, ამაზეც ჩვენ შეგვიძლია ასე ვთქვა, დიდი წმინდანი. მამა ემილიანა სიმონა პეტრელი. იგი ამბობდა, რომ ასეთი დროს ადამიანი გაქვს, ესე იგი ბავშვი რას ვერჩია. Ну, უგუნურ ადამიანს გაქვს, რომელიც იღებს რაღაცა ნივთს და მთელი ძალით ატყორცნის ზემოთ უნდა რომ ცას მიაწვდინოს. და სხვები რო უყურებენ ეცინებად. როგორ არ აი როგორ უნდა აი გაისროლო რაღაცა ხელით რომ ცას მიაწვდინო. ხო აბსოლუტურად აბსურდია. აი ამას გავსო ადამიანი რომელსაც გონია რომ თავის სათნოებებით და სათნო ცხოვრების წესით, გამართული ცხოვრების წესით, ესე იგი ამ ყველაფრით ღმერთს მიწვდება. ვერ მიწვდება ადამიანი ღმერთს. მეცაც ვიტყვით, უფალი ამბობს გახსოთ ერთ ადგილას. როცა რაიმე სიკეთეს აკეთებთ, ჩემგან, ეს არ არის გამოსაფხიზლებელი სიტყვა, ჩემგან მადლობაც არ გეკუთვნის, მადლობაც არ გეკუთვნის. გამახსენდა ჩვენი პატრიარქის სიტყვები ერთხელ საკმოთიზე, მას არ ჩვევია ხოლმე ხისტად რაღაცის თქმა, იშვიათ. რაღაცაზე იყო ვიღაცამ რაღაცა გააკეთა ეკლესიისათვის, შესაწირავი გაიღო, რაღაცა გააკეთა და და მაშინ რაღაცაზე რატომღაც დადგა ეს საკითხი რა, იმის მიმართ მადლიერება რაღაც. პატრიარქმა ეგრე ხაზგასმი თქვა. ვინც რამეს აკეთებს, კარგს. ის ამას საკუთარ თავს უკეთებს. საკუთარ თავს უკეთებს. აი დღეს ამასთან კონტექსში გამახსენდა მამა ეფრემი, აქ რო იყო ჩამოსული, გახსოვთ აქ თქვა, ჩვენთან რო იყო მოსული. რაღაცა კითხეს, აი როგორ არსებობს იქ ეკლესია საბერძნეთში მატერიალური სახით, როგორ არსებობს და იქ რა თქმა უნდა სახელმწიფოსთან ჭიდრო ურთიერთობა აქვს და იქაური ეკლესია ძალიან მდიდარია, ამიტომ ტრადიციულად საუკუნეებით მოძდევთ მათ ქონება. აქ რაც მოხდა და ყველაფერი ჩამორთმეული იქნა გასაბჭოების პერიოდში, იქ ეკლესიას დიდი ქონება აქვს, ამიტომ მდიდარია ეკლესია, ამიტომ მას უდიდესი ქველმოქმედება შეუძლია და ასე შემდეგ. აბა ქველმოქმედება არ არის, რომ ჩადიხარ ვატოპედში და ხედავ, რომ ყოველ დღე შეიძლება 250-300 კაცი მარტო ტრაპეზობდეს. და აქედან რაღაც 100 იყოს მონაზონი და დანარჩენი სტუმარი და ყოველ დღე ხდებოდეს. მარტო ესო თქვა, აღარ ვლაპარაკობ იმ ინფრასტრუქტურაზე, სადაც ცხოვრობენ სტუმრები, სასტუმროებში, იქ მონასტრის ტერიტორიაზე, სადაც ესე იგი მათ ერთი თეთრის გადახდა არ უწევთ. ჯერ მარტო ეს ნახეთ. როგორ ხდება, როგორ ფიქრობთ? იმ შესაძლებლობებით, რომელიც კონკრეტულად ვატოპედის მონასტერს გააჩნია და ასევე სხვა მონასტრებს გააჩნია.
და ქველმოქმედება, ეს ერთ-ერთი ქველმოქმედება. მე უდიდესი მისიონერული ქველმოქმედება, რომელსაც მამა ეფრემი და მისი ვატოპეტის მონასტერი აკეთებს, როცა მთელ სოფლიოში დადიან, ვინმე კი არ აფინანსებს, თვითონ დადიან, უამრავ ადამიანსაც ეხმარებიან. ესმით აი ეს უზარმაზარი შესაძლებლობები. ხო და აი აქ კითხეს და მიუხედავად ამისა პლუს შესაძლებლობებიც არსებობს, ხო, როგორც ასეთი ადამიანს უნდა რომ შეწილოს და ესეთი რამე თქვა, რომ ადამიანი შესაძლებს ყველას განვიღებთ, მიუხედავად მათი რწმენისა. შეიძლება ადამიანი საერთოდ ქრისტიანი არ იყოს და მაინც მოუნდეს რატომ გასო შეწიროს რაღაცა, თქვა, ხო? ერთადერთი პირობა გვაქვს მხოლოდ. და რა პირობა იყო ეს? არანაირი პრივილეგია ადამიანს, იმ ადამიანს, რომელიც თუნდაც დიდ შესაძლებლობას იღებს. არანაირი პრივილეგია სხვასთან შედარებით. ანუ ფაქტობრივად ეგ არის, უფლის სიტყვები, მადლობას არ ეკუთვნის, ის თავის თავს უკეთებს. იმიტომ როგორც კი შენ დაუშვებ იმას, რომ ადამიანს, რომელიც შესაძლებლობას აკეთებს, მას ჰქონდეს პრივილეგია, ყველაფერი წყალში ეყრება იმას. აი დღესაც პავლე მოციქულის ეპისტოლეში გახსოვთ, კორინთელთა მიმართ ეპისტოლეში, ჩვენ სულიერს გაძლევთ, რა დიდი ამბავია თქვენგან მატერიალური მივიღოთ. აი ეს პრინციპი. ანუ იმის თქვა მინდა მე, რომ ადამიანს რაც გააჩნია, ყველაფერი ღვთისგან აქვს. და ამიტომ ადამიანი როცა სწორად იღებს შესაძლებლობას, სწორად მას ადამიანი ის ადამიანისგან მადლობას არ უნდა ელოდებოდეს, ეკლესიას როცა უკეთებს, პიროვნულ დონეზე როცა რაღაცას ჩუქნის ადამიანი, რა თქმა უნდა მადლობა უნდა უთხრა. მე უგულისხმობ ეკლესიას როცა წირავს. იმიტომ რომ იმის ცნობიერებაში უნდა მუშაობდეს ეს პრინციპი, ეს ჩემი არ არის, ეს ღმერთმა მომცა. და ღმერთმა მომცა იმის შესაძლებლობა, რაც მომცა იქიდან ისევ მას მიუძღვნა. ეს არის ევქარისტია, შენი შენთაგან, შენ და შემწირველი, შენი შენთაგან, შენ და შემწირველი. ოღონ ეს ეხება არა მატერიალურს უბრალოდ, ეს კიდე არაფერი. ეს ეხება ჩვენ სიცოცხლეს, თუ საჭირო გახდა, ჩვენ მზად უნდა ვიყოთ სიცოცხლე შევწიროთ უფალს. სიცოცხლე მთლიანად ბიოლოგიური სიცოცხლე. ვინც თავითვისი დადოს, ჩემთვის, გინა სახარებისათვის უფალი ამბობს. შეიძლება ეს მომენტი დაგვიდგეს და შეიძლება არ დაგვიდგეს. თუმცა როცა ჩვენ ვცდილობთ ღვაწლს, ამას ვაკეთებთ. იგივე გონიერი ლოცვის დროს ამას ვაკეთებთ. აი ეს არის მთავარი პრინციპი. რომ უფალი ამბობს, რომ ჩემგან მადლობას არ გეკუთვნით, რასაც არ უნდა აკეთებდეთ. არამედ თქვენნა თქვათო, რომ ჩვენ ღვთის მონები ვართ და რაც გვევალებოდა ის გავაკეთეთ. გვევალებოდა. ანუ ჩვენ როდესაც რაიმეს ვაირწმენა რომ აქვს, აი რომ მოვდივარ ტაძარში, რომ ღამე წამოვდექი და ვილოცე, რომ სიკეთე გავაკეთე, რომ ვიმარხულე, რომ რა ვიცი, აი რამდენ ხამდენი ხადი თქვენ აქ გახართ. ეს ის განწყობა კი არ უნდა იყოს, რომ აი მე რაღაცა გავაკეთე და ეხლა რაღაცა მეკუთვნის. უფალი გეუბნება მადლობაც არ გეკუთვნის. აბა რა არის ეს? რა განცდა უნდა მქონდეს ამის მერე? მე ვალებოდა, ჩემი ვალდებულება, როგორც ადამიანისა. აქ ეხლა ცხოველი არ დადგება წირვაზე. ცხოველი არ იმარხულებს. ცხოველი ღამე ლოცვისათვის არ წამოდგება და იესოს სახელის ახებას არ დაიწყებს. ეს ადამიანური ბუნების თვისებაა, იმიტომ რომ ადამიანი არის არსება, რომელსაც ჩვენ უწოდებთ თეოლოგიურ არსებას. ის დაიბადა, გაჩნდა ამ ქვეყანაზე, იმიტომ ჩვენ თითოეული ჩვენგანი დავშდით და დავიბადეთ ამ ქვეყანაზე, იმიტომ რომ ღმერთი ვეძებოთ და ვიპოვოთ. იმიტომ რომ ის ჩვენნაირია, ჩვენერი გახდა, ადვილი საპოვნელია. მოგცა მან ცნებები, მოგცა და დაგვიხასიათა გზა, გვაჩვენა ყველაფერი ვიცი. ეს ჩვენი ვალდებულებებია მხოლოდ. როგორც კი ამ ვალდებულებას ვივიწყებთ? რომ ეს ვალდებულება, რომელიც მერე სიყვარულში უნდა გადაიზარდოს, ჯერ ვალდებულებით მოვდივარ, ჯერ ვალდებულებით ვასრულებ ყველაფერს და მერე უკვე უფლისადმი მწველი სიყვარულით, რომელსაც წინამამები ტრფიალებას უწოდებდნენ. აი ამგვარად ასე უნდა აღვიზარდოს ჩემი გარდაცვალებას, რომ მივახლოვდები, ჩემი გული უნდა ერთი სული ქონდეს, რომ ამოვარდეს და წავიდეს უფალთან. აი ამას ვამბობ თქვენ, როდესაც ვამბობ, რომ არ შეიძლება ანტიქრისტე ნიშნები, ბეჭდები, 666, ესე იგი პასპორტები, ჩიპები, ვაქცინები, არ შეიძლება ამ თემებზე ლაპარაკი. მუდამა ესეთი დაზაფრული, ვაიმე აშმაკი მოვა, აშმაკი ანტიქრისტე გაბატონდება. შეიძლება ქრისტიანს ამის გეშინოდეს? ჩვენ უნდა ქრისტეს ველოდებოდეთ ყოველ წამს და ყოველ წუთს. ჩვენ უნდა გვინდოდეს ეხლა ნეტა ეხლა აი დღეს მოვიდეს, ეს წირვა დასრულდება და მოვიდეს უფალი ეხლა ამ წუთში. თუ დღეს არა ხვალ მაინც, ხვალ არა ზეგმა, რაც შეიძლება მალე. ესე არ მთავრდება წმინდა წერილი? ესე მთავრდება.
ასე მთავრდება წმინდა წერილი. ეს უნდა იყოს ჩვენი მოლოდინი, ჩვენში იმდენად ძლიერი უნდა იყოს ქრისტესთან შეხვედრის და ქრისტესთან ერთობის მოლოდინი. ისე სავსე უნდა იყოს ჩვენი ბუნება ამითი. რომ ყველაფერი უნდა გადაფაროს, არაფერს აღარ უნდა გვეშინოდეს. პრობლემა საერთოდ აღარ უნდა იყოს არაფერს. და როდესაც ადამიანს ეს დაკარგული აქვს, როდესაც ადამიანი თვლის, რომ ღმერთი ვალშია ჩვენთან, როცა ადამიანს ძალიან დიდი ვალი აქვს და როდესაც მეფე იბარებს ამ ვალის გამო, ის თხოვს, რომ აპატიოს და მეფე პატიებს. რაზეა საუბარი? ვისთვის გჭირდება ჩვენ ეს იგავი? იმიტომ რომ ეს ადამიანი, რომელსაც იბარებს მეფე, რამე თუ მას დიდი ვალი აქვს, ვართ ჩვენ. ჩვენ ძალიან დიდი ვალი გვაქვს, ძალიან დიდი ვალი ღვთის. ღმერთს კი არა აქვს ჩვენი ვალი, ჩვენ გვაქვს ღმერთის ვალი, იმიტომ რომ ჩვენ რაც გვაქვს, ყველაფერი მისგან არის და როგორც ამ ადამიანისათვის იქ წერია ძალიან დიდი თანხა. ძალიან დიდი თანხა წერია სახარებას ამ იგავურ სახეში. რობლის გადახდის უნარი ამ კაცს არა აქვს, იგი ეს მეფე უნება რომ ეს რო გადაიხადო, ეს არ არის საკმარისი რომ ცოლი შვილი ყველაფერი სახლი ყველაფერი უნდა გაგიყიდოთ და მაინც ვერ გადაიხდი, მე ანუ შეუძლებელი იყო მის გადახდა. აი ამ გვარი მდგომარეობაშია, ჩვენ ღვთის წინაშე იმდენად დიდ ვალში ვართ, რომ ამ ვალის გადახდა ჩვენთვის შეუძლებელია. აი ეს შეუძლებლობა უნდა გქონდეს განცდილი, რომ რაც არ უნდა გააკეთო, ღვთის ვალს ვერ გადაიხდი. ჯერ მარტო იმას ხო ვერ გადაიხდი, რომ არ არსებობდი და არსებობ, რომ ღმერთთან ყოფნის უნარჩვევები გაქვს. ი რაღაცა არის შენში, რომელთაც შეიძლება ეს სამყარო გაარღვიო და ღმერთთან იყო. და აღარ ლაპარაკობ იმაზე, რომ ის თავად მოვიდა და შენს მაგივრად საშინელი სიკვდილით მოკვდა, იმიტომ რომ შენ ეს საშინელება აღარ გაიარო და გაცილები დიოლად გამოხიდე, მთავარია ქრისტეს გული გაუხსნა. ასე გაჩვენა თავის სიყვარული. ჯერ მარტო ეს რა დღეს და პავლე მოციქული ამბობს, რომ ძალიან დიდი საფასურია თქვენს ხორცში და თქვენს სისხლში გადახდილი. ეს არის ქრისტეს სისხლი, ამიტომ თქვენ თავს არ ეკუთვნით. ეს უნდა გვახსოვდეს, რომ ეს ანტინომია, ჩვენ თავს არ ვეკუთვნით, მაგრამ ამავე დროს მხოლოდ ქრისტეშია თავისუფლება და თავისუფლება კიდე ჩვენთვის, ჩვენი ბედნიერებისათვის აუცილებელი პირობაა. აი ეს ორივე, თან არ ვეკუთვნით საკუთარ თავს, თან თავისუფლება უნდა რეალიზდეს, ეს ორივე ერთდროულად არსებობს, იმიტომ რომ ქრისტეს ვეკუთვნით და ქრისტე კიდე აბსოლუტური თავისუფლება. სხვა შემთხვევაში ქრისტე რო ღმერთი არ იყოს, ეგ არაფერთ არ გამოვიდოდა. ეს ანტინომია არ იმუშავებდა. მაგრამ იმის გამო, რომ ქრისტე ღმერთია, ანუ ჩვენ ვეკუთვნით სრულად იმას, ვინც აბსოლუტურად თავისუფალია და ჩვენ თუ ამას სიმდაბლით მივიღებთ და სიხარულით და სიყვარულით, ჩვენ აბსოლუტურად თავისუფლები გავხდებით. ამიტომ ყოველი თითოეული ჩვენგანი ასე უნდა ხედავდეს, რომ ჩვენ დიდ ვალში ვართ ღვთის წინაშე. ვერაფერ ვერ გადავიხდით ამას და უფალი გვპატიებს. და რატომ გვპატიებს? ჯერ ერთი ვერ გადავიხდით, მეორე ის, რომ ჩვენ უყვარვართ უფალს. და მესამე, იმიტომ გვპატიებს, რომ უფალს სულს, რომ ჩვენ მისნაირები გავხდეთ. აი ამ მისი მოწყალებით ჩვენც მისნაირები გავხდეთ და ჩვენ ვიცით ამ იგავურ სახეში, რომ იმ ადამიანმა, ვისაც აპატია ყველაფერი, ეს გამოცდა ვერ ჩააბარა. თვითონ არ გახდა უფლისნაირი და ძალიან მცირეოდენი ვალი სხვას არ აპატია. და რითაც დავიწყეთ, იქ მივედით. ადამიანის მსაჯულად არ უნდა ვიქცეთ, იმიტომ რომ თავად ღმერთი არ ხდება ჩვენი მსაჯული. აი ეს არის საოცარი. გახსოვთ, აი უფალს რო კლავენ, ის მკვლელები რა დღეში არიან, როგორ დასინიან და უფალი მათი მსაჯული არ გახდა, მიუტევეო, მათი ადვოკატი გახდა, მათი მღვდელმთავარი გახდა, მოდი ესე ვთქვათ ქრისტიანულად. მღვდელმთავარი, ანუ მეოხი. კი არ დასაჯა, მსაჯული კი არ გახდა, მათი მღვდელმთავარი გახდა. ღვთის წინაშე მიუტევა. ამიტომ ღმერთი არ ხდება ჩვენი მსაჯული და ჩვენ ერთი რაც მოგცა ხო მოგცა და რა, ჩვენ ცოდვები არა გვაქვს, არაფერი დაგუშავებია, თუ რა არის? რამდენი რამე გვაპატია უფალმა? რამდენი რომ მახსენდება ჩემი თავი, უბრალოდ მინდა გავქრე ხოლმე ხანდახან. და ყველაფერი მაპატია. აბა აქ როგორ დავდგებოდი? ყველაფერი მაპატია. ოღონ ერთი პირობით, რომ ეს ხვას ვაპატია. მოვიქნები ცხების საჯულები. ცოდვა მოვიძულოთ, მაგრამ ადამიანს არ შევეხოთ. ეს იმ
ქირურგის მდგომარეობაშია, როცა რაღაც ნერვულ წნულებზე ოპერაციას აკეთებს ქირურგი, სიმსივნის მოცილება რო უნდა და ეს სიმსივნის უჯრედები უნდა მოაცილოს და ნერვებს არ შეეხოს. მიკროსკოპიული ოპერაცია როცა კეთდება. აი ესე ადამიანის ეს საშინელი მანკიერება, რასაც შეიძლება ჩადიოდეს, უნდა მოვიზულოთ, მაგრამ ადამიანს არ შევეხოთ. აი ამას ჭირდება ღვთის სული, რომელსაც ჩვენ მხოლოდ მაშინ გაუღებთ გულს, როდესაც იესო ქრისტეს განვადიდებთ ჩვენს გულში მისი სახელის მუდმივი მოუკლებელი მოხმობით. უფალო იესო ქრისტე, შემიწყალე მე. უფალი არ დააყოვნებს თუ ასე ვიცხოვრებთ. და როგორც რწმენა მოგცა დაუმსახურებლად, მანამდე სიცოცხლე დაუმსახურებლად და ნიჭები. როგორც ბევრი ცოდვა გვაპატია დაუმსახურებლად, ასევე სიხარულს და ბედნიერებას უკვე და მხიარულებასაც ამ სოფელშივე მოგცემს დაუმსახურებლად. და ესეც უნდა ცხოვრობდეს ქრისტიანის ბატონიშვილის ერთ-ერთი მცნება ეს არის. მარადის გვიხაროდეს. ეს არის მცნება, რომელსაც ყოველთვის უნდა ვასრულობდეს. და ლოგიკაც ესე არ არის. როგორ შეიძლება ქრისტიანს არ უხაროდეს, როდესაც ქრისტე მას გულში ყავს? და თუ არ უხარია, ესე იგი ქრისტე მას გულში არ აყავს, იმიტომ რომ სადაც ქრისტეა, იქ არის ბედნიერება. იქ არის გონება მიუწვდომელი სიხარული. უფალო იესო ქრისტე, შეგვიწყალე ჩვენ, ამინ. მადლეუფლისა ჩვენისა იესო ქრისტესი და სიყვარული ღმრთისა და მამისა და ზიარება სულისა წმინდისა იყოს თქვენ ყოველთა თანა. ამინ.